მოგესალმებით. მოხარული ვარ ვუმასპინძლოთ ლატვიის რესპუბლიკის საგარეო საქმეთა მინისტრს, ჩვენს ძალიან კარგ მეგობარს, ბატონ.ედგარს რინკევიჩუსს. მოგეხსენებათ, საქართველოს სტუმრობს ლატვიის პრეზიდენტი, რომელსაც თან ახლავს უპრეცედენტოდ მრავალრიცხოვანი დელეგაცია. დელეგაციის შემადგენლობაში არიან მინისტრთა კაბინეტის 7 წევრი, პარლამენტის ვიცე-სპიკერი, ქალაქების იურმალასა და ლიეპაეს მერები, საგანმანათლებლო დაწესებულების და ბიზნეს წრეების 80-მდე წარმომადგენელი. სულ დაახლოებით 130 კაცი. აღნიშნულ ვიზიტს ჩვენ განვიხილავთ როგორც ჩვენი ტრადიციული მეგობარი ქვეყნის ლატვიის მხარდაჭერისა და სოლიდარობის კონკრეტულ გამოხატულებას. ვიზიტს განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება იმის გათვალისწინებით, რომ 2015 წლის იანვრიდან ლატვია ევროკავშირის საბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა ხდება. დღეს მე და ჩემმა კოლეგამ ხელი მოვაწერეთ შეთანხმებას საგარეო საქმეთა სამინისტროებს შორის გაფართოებული თანამშრომლობის შესახებ, რომელიც არსებულ ნაყოფიერ ურთიერთობებს ახალ შესაძლებლობებს შემატებს და ჩვენ დავიწყებთ ამ თემებზე უკვე ძალიან კონკრეტულ მუშაობას, რათა შედეგები გქონდეს უახლოეს მომავალში. ბატონი მინისტრი წელს უკვე მეორედ სტუმრობს საქართველოს. 18 ივლისს იგი დაესწრო საქართველოს პარლამენტში ევროკავშირის საქართველოს ასოცირების შესახებ ხელშეკრულების რატიფიკაციას, ხოლო თავად ლატვიის პარლამენტმა აღნიშნული შეთანხმების რატიფიცირება საქართველოზე ადრე 14 ივლისს განახორციელა. ნება მომეცით კიდევ ერთხელ გამოვხატო ლატვიის მიმართ მადლიერება საქართველოსადმი ერთგულებისთვის, რომელიც წლების განმავლობაში ამ ქვეყანამ არაერთხელ გამოავლინა. გამორჩეულად ვაფასებთ ჩვენი მეგობარი ქვეყნის მტკიცე მხარდაჭერას და პირადად ედგარს რინკევიჩის განსაკუთრებულ წვლილს ამ მიმართულებით. რა თქმა უნდა, დღევანდელი შეხვედრის მნიშვნელოვანი ნაწილი დაეთმო საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის წინაშე მდგარ საფრთხეებს და ზოგადად რეგიონალურ გამოწვევებს, მათ შორისაა რუსეთის მხრიდან განხორციელებული უკანონო ქმედება 24 ნოემბერს რუსეთის ფედერაციის მიერ სოხუმის საოკუპაციო რეჟიმთან გაფორმებული ეგრეთ წოდებული ხელშეკრულების შესახებ. უპირველეს ყოვლისა ამ დოკუმენტის ხელმოწერა, როგორც უკვე არაერთხელ ითქვა, მიმართულია საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის წინააღმდეგ და წარმოადგენს ოკუპირებული აფხაზეთის რეგიონის ანექსიისკენ გადადგმულ ნაბიჯს. ჩვენი ლატვიელი კოლეგა იზიარებს ჩვენ პოზიციებს ამ საფრთხეებთან დაკავშირებით, რასაც აღნიშნული დოკუმენტი უქმნის არა მხოლოდ რეგიონის, არამედ მთლიანად ევროპულ უსაფრთხოებას და მინდა ვისარგებლო შემთხვევით და გამოვხატო მადლიერება ლატვიის მთავრობისა და პირადად საგარეო საქმეთა მინისტრის მიმართ საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის უპირობო მხარდაჭერისთვის, რომელიც მუდმივად ფიქსირდება ნებისმიერ ფორმატში, ნებისმიერ დონეზე. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, მინდა ასევე აღვნიშნო, რომ ამ კონკრეტულ შემთხვევას ლატვია გამოეხმაურა ოპერატიულად ჩვენ პარტნიორ ქვეყნებთან ერთად და საგარეო საქმეთა სამინისტრომ გუშინ გააკეთა საქართველოს მხარდაჭერის სპეციალური განცხადება. შეხვედრის ფარგლებში ჩვენ შესაძლებლობა ჰქონდა გაგვეხილა საქართველოსა და ლატვიას შორის არსებული ორმხრივი ურთიერთობები და მათი გაღრმავების პერსპექტივები. მნიშვნელოვანი ყურადღება დაეთმო საქართველოს ევროკავშირთან ინტეგრაციის პროცესს და ნატოში გაწევრიანებას. მოგეხსენებათ, ლატვიის მთავრობა საქართველოს ევროპული და ევრო-ატლანტიკური მისწრაფებების მტკიცე მხარდაჭერია. მოხარული ვართ, რომ ევროკავშირის საბჭოს ლატვიის თავმჯდომარეობის ერთ-ერთ პრიორიტეტს წარმოადგენს აღმოსავლეთ პარტნიორობა. ჩვენ სრულიად ვიზიარებთ ამ მიმართულებით დასახულ მიზნებს
იმედს გამოვთქვამთ, რომ რიგის აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტზე მიღწეული შედეგები იქნება იმ წარმატებების გაგრძელება, რასაც საფუძველი ვილნიუსში ჩაეყარა. ჩვენ კიდევ ერთხელ დავადასტუროთ მზაობა, რომ გავაგრძელოთ რეფორმები, ამასთანავე ჩამოვაყალიბოთ კონკრეტული დღის წესრიგი და მივახციოთ კონკრეტულ შედეგებს რიგის სამიტისთვის. ჩვენი პრიორიტეტი გახლავთ მივახციოთ გადაწყვეტილებას ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლის შესახებ. ასევე საქართველოს მტკიცედ აქვს გადაწყვეტილი, რომ იყოს რიგის სამიტზე წარმატებული ქვეყნის მაგალითი. ჩვენ განვიხილეთ ნატოში გაწევრიანების პროცესი. კიდევ ერთხელ აღვნიშნეთ, რომ საქართველოს მტკიცედ დგას ევრო-ატლანტიკური ინტეგრაციის გზას და აქტიურად იყენებს გაწევრიანებისთვის არსებულ ყველა ინსტრუმენტს. ამ მხრივ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იულსის სამიტზე საქართველოსთვის შემოთავაზებული არსებითი პაკეტის ეფექტური იმპლემენტაცია და პაკეტის თითოეული ელემენტის რეალიზაციის პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი პარტნიორი ქვეყნების აქტიური ჩართვა და მადლიერი ვართ ამ მიმართულებით ლატვიის მთავრობის მხარდაჭერისა. და ბოლოს კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოსა და ლატვიას შორის პოლიტიკური ურთიერთობები უმაღლეს დონეზეა. დიდი პოტენციალი აქვს სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების განვითარებას. ამის თაობაზე დღეს პრეზიდენტთა შორის შეხვედრაზე და ასევე ლატვიის პრეზიდენტსა და საქართველოს პრემიერ-მინისტრთან შეხვედრაზე არაერთხელ აღინიშნა. დღეს და ხვალ თბილისსა და ბათუმში იმართება ბიზნეს ფორუმები, ქართველი და ლატვიელი ბიზნეს წრეების წარმომადგენლების მონაწილეობით. ეს არის საუკეთესო საშუალება ავითვისოთ ეს პოტენციალი და მოხალული ვიქნებით თუ მეტი ლატვიური კომპანია, მეტი ლატვიური ინვესტიცია ვიხილოთ საქართველოს ბაზარზე, რაც ხელშეუწყობს ჩვენი ქვეყნების კეთილდღეობის ამაღლებას. დღევანდელი ფორუმის სლოგანი იყო აღმოაჩინე ლატვია, ჩვენ ასევე შევთავაზეთ ლატვიელ ბიზნესმენებს აღმოეჩინათ საქართველო და იმედი მაქვს, რომ ეს შეხვედრა იქნება დასაბამი ახალი, თვისობრივად ახალი ურთიერთობებისა, რასაც ჩვენ დღეს საქართველოს ევროკავშირს შორის გაფორმებული ასოცირების ხელშეკრულება გვაძლევს და მე დარწმუნებული ვარ, ჩვენი ტრადიციული მეგობარი მხარდამჭერი ქვეყანა ლატვია იქნება მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება საუკეთესოდ დროულად გამოვიყენოთ ის შესაძლებლობები, რაც გვაქვს ევროპასთან და ასევე ნატოსთან დაახლოების გზაზე. დიდი მადლობა, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ბატონ მინისტრს. Thank you very much, Tamar. I think you have covered brilliantly everything we have discussed today during our meeting, as well as during the meeting of both presidents and the president of Latvia with Prime Minister of Georgia. But let me first of all start by congratulating you on assuming post of Foreign Minister. I'm very much looking forward to very close and very active cooperation with you on many issues, starting with bilateral issues, continuing with the EU-Georgia dialogue, especially during our presidency, but also beyond, as well as definitely on Georgia's Euro-Atlantic aspirations and relations between Georgia and NATO. First of all, let me just say that we are only 1 month and 4 days before our presidency of the European Union starts, and I'm very glad to be here to discuss with our Georgian friends the Eastern Partnership, the Riga Summit, which is going to take place in May 21-22. We had a very good exchange of ideas what should be achieved in Riga, and let me share a couple of those ideas we just got. It's not a big secret. First of all, I think that we have to differentiate our Eastern partners. And clearly Georgia, Moldova are frontrunners of Eastern Partnership, and we believe that in Riga Summit there is a need for further roadmap for those two countries when it comes to their deeper and broader
cooperation with the European Union. Also, we certainly want to have substantial assistance package as well as roadmap for Ukraine, and also very flexible relations with 3 other Eastern partners like Belarus, Azerbaijan, and Armenia. Second, we definitely want to see Riga summit as a visa liberalization summit with those countries that are fulfilling all criteria. And we discussed the progress Georgia has made in second phase of visa liberalization plan. There still is a need for European Commission assessment. However, if all criteria, if all, let's say, issues are being solved and there is a positive Commission report, we will do our best to ensure that Riga summit becomes a summit where the visa liberalization program is enacted with Georgia, hopefully also with Ukraine. Also very much look forward for the same with Belarus. However, of course, Belarus has started the preparatory work a bit late. However, they are doing great progress. Well, I also hope that we will be able to expand cooperation between the European Union and Georgia in such fields as common security and defense policy, as well as energy policy. And of course, we are very much open to any suggestions from our Georgian friends, because currently we are in the process of preparation for the summit. On bilateral relations, let me just apologize for Latvian invasion into Georgia. I think that it has been the biggest delegation ever visiting We only Georgia. welcome this type of innovation. Well, thank you, but 7 ministers, a very big business delegation, as well as quite an interest from Latvian press, shows that we are very interested in events in Georgia and that we very much cherish our friendship between 2 countries. Tamar has already covered economic relations, cultural relations. I want to say that we are particularly interested in expanding also our cooperation in the field of education. We have 106 students, according to my data, studying in Latvia, Georgian students studying in Latvia. I think that we can do really more in this respect. Well, we also discussed issues that are related to recent developments, like Russian Abkhaz so-called treaty. This has been already covered by the President in the press conference, so let me just very shortly say that we fully support Georgian territorial integrity, and we really think that this so-called treaty is a clear violation of international law and order, and that it has to be condemned by the international community accordingly. We also talked about EU monitoring mission, about Georgia NATO relations. I think that a substantive package agreed in Wales summit is a good way to continue process of reform in defense field, of development of defense capabilities of Georgia, and also what is good that there are very practical issues in this package that have to be implemented, and we would like to see the real implementation, not only words being put. And finally, we also talked about issues that are related with further reform process in Georgia. I was informed by my colleague on steps that are being done on judicial reform, on reform in different sectors. We very much appreciate those, and we do hope that also there is going to be continuation of this process. And final point, also for you as a press corps, not only for diplomats, is that I'm very much looking forward to host Tamar in Riga very soon, to continue a very fruitful and active discussion on Eastern Partnership Summit, on Georgia-EU relations and Georgia-NATO relations, and definitely also on bilateral issues, as we have already done. Thank you. Thank you, Edgars. Thank you.
მოგესალმებით, ტელეკომპანია მაესტრო ანა პროლაძე, ქალბატონო თამარ, თქვენთან მექნება მე შეკითხვა. თქვენ დღევანდელ შეხვედრაზეც და ახლაც ისაუბრეთ რუსეთსა და დე-ფაქტო აფხაზეთს შორის ხელმოწერილ ეგრეთ წოდებული ინტეგრაციის დოკუმენტზე. პირველად, როდესაც გააკეთეთ კომენტარი ამ ხელმოწერაზე, თქვენ თქვით, რომ მოიწვიეთ უკვე გაეროს ქართულ მხარემ მოიწვია გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომა, საუბარი იყო მეუთოში, მოვითხოვეთ სპეციალური მუდმივი საბჭოს ხდომის ჩატარება, რომ ამ საკითხს ჩვენ დავსვამთ აქტიურად ევროკავშირში, ევროსაბჭოსა და ნატოში. დღეს ყოფილმა ელჩმა ზურაბ ჭიაბერაშვილმა გაავრცელა ესეთი ინფორმაცია, რომ ქართულ წარმომადგენლობას და ქართულ მისიას გაეროში საერთოდ არ მიუღია ინსტრუქცია საგარეო საქმეთა სამინისტროსგან, არათუ თქვა მოწვევას გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომის მოწვევაზე იყო საუბარი, რომ ვამცნოთ საზოგადოებას და რომ გვითხრათ ხიად, რა ტიპის ინსტრუქცია გაიგზავნა, სად გაიგზავნა და ამ შემთხვევაში რა იყო ქართული მხარის მიერ გადადგმული ის ნაბიჯები, რომლითაც ჩვენ ვთქვათ საერთაშორისო საზოგადოება უნდა გავააქტიუროთ ამ პრობლემის გარშემო. მადლობა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთ თვალყურს ადევნებს მთელი საზოგადოება საგარეო საქმეთა სამინისტროს საქმიანობას და იმ დეტალურ პროცედურულ ნაბიჯებს, რომელიც ზოგადად გათვალისწინებულია ჩვენ სამუშაო დღის წესრიგში, მაგრამ ასევე უნდა ალბათ განსაკუთრებით პროფესიონალებმა ძალიან კარგად იცოდნენ და დარწმუნებული ვარ, იციან რა პროცედურას, დროს, კონსულტაციებს და ფორმატს მოითხოვს გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომის მოწვევა. ჩვენ უკვე დავიწყეთ კონსულტაცია გაეროს უშიშროების საბჭოს მუდმივ წევრებთან, ასევე ამ თემაზე ვსაუბრობთ ყველა ჩვენ მეგობართან, როგორც მე გავაჟღერე პრესკონფერენციაზე 24-ში საღამოს, ჩვენ 25-ში უკვე ქონდა ეს კონტაქტი, უკვე კონტაქტზე ყავს ჩვენი საელჩო, ეს სავსებით ბუნებრივი სამუშაო პროცესია. ჩვენი წარმომადგენელი უკვე მუშაობს თავის კოლეგებთან ნიუ-იორკში. შესაბამისად არის ეს ის სამუშაო პროცესია, რომელმაც უნდა მიგვიყვანოს ჩვენ ამოცანის შესრულებამდე, რომ შევძლოთ მოვიწვიოთ ამ თემაზე უშიშროების საბჭოს ხდომა. ჩვენ უნდა შევეჩვიოთ იმას, რომ ეს არის პროცესი, ყისიერად რეცეპტები და მით უმეტეს შედეგები არ არსებობს ამ მიმართულებით და ეს არის ჩვენი ყოველდღიური სერიოზული ძალისხმევის საგანი, რომელზეც მუშაობს მთელი ქართული დიპლომატია და იმუშავებს. მაგრამ ამასთან ერთად ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ არის სხვა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხებიც პარალელურად, რომელზეც ჩვენ უნდა უზრუნველყოთ შესაბამისი რეზულტატები. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ვიმუშავებთ ძალიან აქტიურად, გავააქტიურებთ ფორმატებს, გამოვიყენებთ სხვა ტექნოლოგიებს, რომელიც არის ჩვენ ხელს, ან შევქმნით დამატებით, მაგრამ ეს არის სამუშაო პროცესი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საერთაშორისო თანამეგობრება, ჩვენი პარტნიორები არიან ჩვენ გვერდზე და თქვენ ნახეთ მყისიერად როგორი განცხადებები გაკეთდა, პრაქტიკულად ყველა გამოეხმაურა, ყველა ჩვენი პარტნიორი ამ სიახლეს და პოზიცია იყო ერთგვაროვანი, შეფასება იყო სრულიად ერთგვაროვანი ის, რა შეფასებაც ჩვენ გვაქვს. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა დაგარწმუნოთ, რომ ქართული დიპლომატია, საგარეო საქმეთა სამინისტრო გააკეთებს ყველაფერს დროულად და ეფექტიანად, რომ ეს თემები განხილული იქნეს ჩვენ პარტნიორებთან და გამოყენებული იყოს ყველა ფორმატი. დიდი მადლობა. გიორგი ბერიძე, საინფორმაციო სააგენტო ინფო 9. ბატონ მინისტრთან მაქვს კითხვა ლატვიის. ევროკავშირში ლატვიის თავმჯდომარეობის პერიოდში რა იქნება პრიორიტეტი აღმოსავლეთ პარტნიორობის მიმართებაში საქართველოსთან დაკავშირებით? Well, first of all, I think that I've already described that we would like to see Riga summit as a summit where we complete visa liberalization program and we start to implement it. As I said, this depends now on progress of Georgia in this respect, but also, of course, it depends on political will of all EU member states. So as soon as Commission reports on the progress and the Commission report is positive, and of course we will do our best to ensure that visa liberalization is a fait accompli for Riga summit. Second, we do believe
that Riga summit has to be the place where we analyze first results of implementation of EU-Georgia Association Agreement, particularly DCFTA, or Deep and Comprehensive Free Trade Agreement part, and to put the roadmap to put more effort from EU point of view to assist your country to continuous reforms and to make Georgian economy competitive within the European Union framework. There are so many things to be done by all, by Georgia, by Moldova, by Ukraine, those countries that have signed and ratified association agreement, as well as they have started to implement, except Ukraine, which has postponed implementation of DCFTA till 2016. Third, I think that we can work and find the mechanism, and that's why I said we are going to have very regular, very active exchanges in coming months, how we can also see Georgian contribution as well as EU contribution in Georgia within the framework of common security and defense policy. We do have also idea, and we do hope that we will be able to agree on some agreements, for instance, the agreement on exchange of classified information, but I think I'm getting already too much in details. So my basic line here would be, first of all, I think that Georgia's progress must be acknowledged at Riga. Second, there has to be a roadmap for deeper and broader cooperation with European Union. Having said that, I already said that we see that Georgia has made enormous efforts in reforms. We know also some areas where some particular attention should be focused. I already mentioned judicial system, but we are ready to work with our friends here in Georgia so that Riga summit becomes another milestone in closer cooperation, in closer integration of Georgia into Euro-Atlantic community. მოგესალმებით, მან გიგინეიშვილი საზოგადოებრივი მაუწყებელი, ქალბატონ თამარ, თქვენთან მექნება კითხვა. ვრცელდება ინფორმაცია, რომ რუსული სოხუმის აეროპორტის რეაბილიტაციასთან დაკავშირებით აფხაზური მხარე მართავს მოლაპარაკებებს და უკვე რუსული პრესა ავრცელებს ინფორმაციას, რომ არის კომპანია, რომელიც საწყისი კაპიტალი იქნება 1 მილიარდი რუბლი, რას აფრთხებს ხედავთ ამაში და ოფიციალური თბილისის პოზიცია როგორი იქნება? ამ საკითხთან დაკავშირებით შემიძლია ერთი კომენტარი გავაკეთო. ნებისმიერი პროექტი, ნებისმიერი გარიგება, სავაჭრო, ეკონომიკური თუ ინფრასტრუქტურული, რომელიც განხორციელდება აფხაზეთის ოკუპირებულ ტერიტორიაზე, იქნება არალეგიტიმურად შეფასებული და არის არალეგიტიმურად შეფასებული ჩვენი მხრიდან. მეტ კომენტარს ამ თემაზე ალბათ ვერ გავაკეთებ.